უდიდესი რეჟისორი კოტე მარჯანიშვილი 1872 წელს კახეთში დაიბადა. მას ბავშვობიდანვე ეტყობოდა, რომ ცხოვრებას თეატრს დაუკავშირებდა, რადგან ის სულ პატარა ასაკიდან თავის და-ძმებთან ერთად წარმოდგენებს მართავდა. კოტე 18 წლის იყო, როცა დედა გარდაეცვალა. მას გიმნაზია ჯერ არ ჰქონდა დამთავრებული, თუმცა მიუხედავად ამისა მისი დატოვება გადაწყვიტა, რადგან ფიქრობდა, რომ გიმნაზიის მოწმობა არაფერში გამოადგებოდა, რადგანაც გიმნაზიაში არც რეჟისორობას ასწავლიდნენ და არც მსახიობობას. ის კახეთში დაბრუნდა მამულის მისახედად, თუმცა საბოლოოდ საკუთარი სახლის მარანში თეატრი მოაწყო და შესანიშნავ სპექტაკლებსაც მართავდა. აქ კოტე რეჟისორიც იყო და მსახიობიც. მაყურებელთა რიგებში კი ადგილობრივი გლეხები შედიოდნენ. მალე კოტე თელავის თეატრში მიიწვიეს და მთავარი როლიც მისცეს. კოტემ მეგობრების რჩევით ქუთაისს მიაშურა, სადაც თეატრი საკმაოდ მაღალ დონეზე ფუნქციონირებდა. თუმცა მისი ნამდვილი გამარჯვება იმ დროს თბილისის თეატრის სცენაზე გამოსულა იყო. მან მთავარი მეფე ერეკლეს როლით ითამაშა სპექტაკლში „პატარა კახი“. კოტე მაშინ სულ რაღაც 22 წლის იყო. მიუხედავად იმისა, რომ სცენაზე მსახიობობით დიდ წარმატებას მიაღწია, მისი ოცნება მაინც რეჟისორობა იყო. კოტემ ცოლად რუსული თეატრის მსახიობი შეირთო და მასთან ერთად გაემგზავრა რუსეთში. იქ ჩასულმა წყვილმა ერთი პროვინციული ქალაქის თეატრში დაიწყო მუშაობა, რაც ერთი წლის განმავლობაში გაგრძელდა. კოტემ მალე გაითქვა სახელი როგორც დიდმა რეჟისორმა. გარკვეული პერიოდის შემდეგ უკრაინაში მიიწვიეს სამუშაო. ისიც უყოყმანოდ გაემგზავრა. მისი მიზანი გამოცდილების დაგროვება და მიღებული გამოცდილების სამშობლოში გამოყენება იყო. უამრავ ქალაქში მუშაობდა. თავარი კი ისაა, რომ ყველგან დიდი სიყვარული და მოწონება დაიმსახურა. უკრაინა ის ქვეყანაა, სადაც კოტე მარჯანიშვილი დიდ რეჟისორად აღიარეს. 25 წლიანი ხეტიალის შემდეგ კოტე სამშობლოში დაბრუნდა. მას საშუალება მიეცა ქართველი მაყურებლისთვის თავისი მდიდარი გამოცდილება გაეზიარებინა. საქართველოში დაბრუნებული კოტე მარჯანიშვილი გაატკაცებული ენერგიით შეუდგა მუშაობას. რუსთაველის თეატრი გაუქმებას გადაარჩინა, ქუთაისში არაჩვეულებრივი თეატრი ჩამოაყალიბა, შემდეგ კი თბილისში გაიხსნა ნომერ მეორე თეატრი, რომელსაც ხალხი მარჯანიშვილის თეატრს უწოდებდა. მან ასევე ქართული ხელოვნების კიდევ ერთი დარგი გამოაცოცხლა. 6 ფილმი გადაიღო და ამით დიდი ბიძგი მისცა ქართული კინოს განვითარებას. კოტე მარჯანიშვილი გარდაცვალების შემდეგ ხალხის მოთხოვნით მთაწმინდაზე დაკრძალეს. დღეს თბილისში კოტე მარჯანიშვილის სახელობის არა მარტო თეატრი, არამედ მისი სახელობის ქუჩა და მეტრო სადგურიც არსებობს.